დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში აგიხსნით ცივ და თბილ ფერებს. ხშირად ერთმანეთში ერევათ ეს ფერები, ამიტომ ავღნიშნოთ ესე. ფერები, რომლებიც გვაგონებს მზეს, არის თბილი ფერები, ხოლო მთვარეს არის ცივი ფერები. დავიწყოთ ყვითლით. ყვითელი არის, რა თქმა უნდა, თბილი ფერი. შემდეგი თბილი ფერი გვაქვს სტაფილოსფერი. წითელით თბილი ფერია, რა თქმა უნდა. და ავიღებ კიდევ უფრო წითელ ფერს, ცოტა მოშინდის ფერს. ესეც თბილი ფერია. ახლა გადავედით ცივ ფერებზე. პირველს ავიღებ მწვანეს. მომდევნო ფერს ვიღებ ისევ მწვანეს, ოღონდ უფრო ცივ მწვანეს. შემდეგი ფერი გვაქვს ლურჯი. და კიდევ უფრო მუქი ლურჯი, ცოტა მოიასამნისფრო. ეს არის ჩვენი ცივი და თბილი ფერების ძირითადი პალიტრა. ამ ფერებისგან, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეადგინოთ მრავალი ფერი. როგორც წინა გაკვეთილში აგიხსენით, მწვანე შედგება ყვითლისგან და ლურჯისგან, ანუ თბილი და ცივი ფერისგან. ამ მწვანეს რო დავამატოთ ცოტა მეტი ყვითელი, მივიღებ თბილ მწვანეს. შესაბამისად, ზოგ ფერზე არ შეგვიძლია წყალსახად ვთქვათ, რომ არის ცივი ან თბილი ფერი. არსებობს ცივი მწვანეც და თბილი მწვანეც. იგივე შეგვიძლია ვქნათ ყვითელზეც. მარცხენა მხარეს რომელი ყვითელიც მაქვს, არის თბილი ყვითელი, მაგრამ ამ ყვითელს რო დავამატოთ ცოტა ლურჯი და მივიღო ლიმონისფერი, ეს იქნება ცივი ყვითელი. როგორც უკვე იცით, იასამნისფერი შედგება წითლის და ლურჯის შერევის შედეგად. მიუხედავად იმისა, რომ იასამნისფერი ახლა გვიხატია ცივ ფერებში, თუ ჩვენ მასში უფრო მეტ წითელს შევურობთ, მივიღებთ თბილ იასამნისფერს. რაც შეეხება თეთრ ფერს, თეთრი ფერით ჩვენ შეგვიძლია გამოვიწვიოთ ფერის გაღიავება, მაგრამ
ფერს ვერ გავათბობთ ან ვერ გავაციებთ თეთრი ფერით. იმედია საინტერესო იყო თქვენთვის ეს გაკვეთილი, დამატებითი კითხვები მომწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გიპასუხებთ. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები, ასევე თქვენთვის სასურველი თემები მომწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გავითვალისწინებთ. თქვენს მიერ შესრულებული ნამუშევრები კი გამომიგზავნეთ ჩემს ინსტაგრამის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.